დღეს ქართული დასი არჩევნებში მონაწილეობის მიზნით ცესკოში უკვე დარეგისტრირდა. პარტიის წარმომადგენელმა განცხადება დილით შეიტანა. უკვე ცნობილია, რომ პარტიის ლიდერი ჯონდი ბაღათურია საბურთალოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. დანარჩენ კანდიდატებს კი პარტია რამდენიმე დღეში პოლიტიკურ პარტნიორებთან კონსულტაციების შემდეგ წარადგენს. ქართული დასის არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს ახალი აბრევიატურით, ეს არის ჯონდი ბაღათურია ქართული დასი. პარტიის გადაწყვეტილებით პარტიის ლიდერი ბატონი ჯონდი ბაღათურია იქნება საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი, ხოლო დანარჩენ 72 მაჟორიტარულ ოლქთან დაკავშირებით მიმდინარეობს კონსულტაციები სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან. სულ რამდენიმე დღეში გაირკვევა ქართული დასის საარჩევნო ნომერი, თუ რომელ საარჩევნო ნომრით მიიღებს მონაწილეობას ქართული დასი არჩევნებში.